საქართველოში პოლიციელების მეშინოდნენ და ღამე მახსოვს თეთრი მანქანები დაგვადგენ და პოლიციელებმა უთხრა დატოვეთ შვილიო და მამა ქუჩაში ვერ დამტოვებდა. როცა აქ ჩამოვედით, აღარ მეშინია აქ პოლიციელებს, მაგრამ საქართველოში შეასლე, იმიტომ რომ მეშინიან, ძალიან მეშინია, იმიტომ რომ ბევრი პრობლემები გაგვიჩგვაქვს და გაგვიჩნდება. 11 წლის ეიკო ერთ-ერთიავისაც სისტემური პრობლემების გამო ოჯახთან ერთად საქართველოს დატოვება მოუწია. ჩვენ ოჯახის წევრები სრული დეტიფიცირებას არ ვახდენთ. სკოლის მოსწავლე მშობლებთან ერთად გურიიდან ემიგრაციაში თითქმის 1 წლის წინ წავიდა. მიზეზი მოზარდი გოგოს ხმოვანი შეტყობინებიდანაც აშკარაა. როგორც ირკვევა, ეიკოს ოჯახი სისტემის მხრიდან ყოველდღიური ტერორის მსხვერპლი იყო. ასეთი მეშინძები ძალიან ძალიან ბევრია. აი დღესაც მქონდა ფაქტიურად შეხება ერთ ოჯახთან, რომელიც გუშინ ჩამოვიდა საქართველოდან ორი მცირეწლოვანი ბავშვით და დღეს თავშესაფარი მოითხოვეს ბელგიის სამეფოში. ამ ოჯახის მიზეზი ახლა მათგან დამოუკიდებლად მხოლოდ შემიძლია ის გითხრათ, რომ სადღაც გზეწოლის ქვეშ მოხვდა დედა, რომელიც მუშაობდა რომელიღაცა კომისიაში, საარჩევნო კომისიაში. ქართული ოცნების რეპრესიულმა პოლიტიკამ და მძიმე სოციალურმა ფონმა ქვეყანა იმ მდგომარეობამდე მიიყვანა, რომ 2022-23 სასწავლო წელს სწავლა 15000-მდე მოსწავლემ შეწყვიტა. ბავშვები უკეთესი მომავლის საძიებლად ემიგრაციაში ოჯახებთან ერთად წავიდნენ. საქსტატის მონაცემების მიხედვით ეს ბოლო 10 წლის განმავლობაში რეკორდული მაჩვენებელია. ევროპას და ამერიკას აწყდება ეს ხალხი ძირითადად პრობლემის მოსაგვარებლად, ამის თქმა მინდა. აქედან გამომდინარე, რომ ბევრი არასრულწლოვანი ბავშვებით ტოვებენ ოჯახები ქვეყანას, ეს ბავშვები იზრდებიან და უკვე ემიგრანტები ხდებიან, ხო, ფაქტობრივად ხედავენ კარგ ცხოვრებას, როგორ შეიძლება ადამიანს ფასი ქონდეს და ადამიანს ერქოს ადამიანი. საგანგაშოა ის, რომ სხვადასხვა პრობლემის გამო ემიგრაციაში წასული ბავშვები ძირითადად უკან აღარ ბრუნდებიან. ქვეყანა კი მოსახლეობისგან იცლება. საქართველოში დიდი ხანია ჟობადობის მაჩვენებელ სიკვდილიანობას ჭარბობს. ამას კი ემიგრაციაში წასული მოქალაქეების მზარდი სტატისტიკაც ემატება. გაერო ოფიციალურ კვლევებზე დაყრდნობით წერს, რომ ყოველ 4 საათში ერთხელ ქვეყანას 1 ემიგრანტი ემატება. ერთ დღეღამეში კი 1 ადამიანით მცირდება. გაეროს კვლევით თუ ტენდენცია ასე გრძელდება, 40 წელში საქართველოს მოსახლეობა განახევდება. ოპოზიცია ამაში პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს. ჩვენ კარგავთ საქართველოს მოქალაქეებს და განსაკუთრებით საგანგაშოა, რომ კარგავთ მომავალ თაობას, რომელთა ოჯახებსაც ქვეყანაში შექმნილი უმძიმესი რეალობის გამო უწევთ იძულებით ემიგრაციაში წასვლა და თან მიჰყავთ შვილებს. საქართველოში ქართულმა ოცნებამ ბავშვები გაწირა სიღარიბისთვის. ყოველი მეხუთე ბავშვი ცხოვრობს აბსოლუტურ სიღარიბეში. ყოველწლიურად იზრდება კატასტროფულად იმ ბავშვების მაჩვენებელი, რომელსაც განვითარებაზე საუბარი აღარ არის, რომ გადარჩეს, სჭირდება სახელმწიფოსგან მიიღოს სოციალური შემძეობა. 2000 თუ ადრე ქვეყანას უკეთესი მომავლის ძიების მიზნით ტოვებდნენ დედები და მამები, ახლა უკვე წლებია ეს გრძელდება, რაც მათ მიყავთ უკვე შვილები, მათ შორის ბაღისა თუ სკოლის ასაკის. როდესაც ელემენტარული საჭიროებები დგას ოჯახში, როდესაც კვების საჭიროება და ფაქტობრივად ოჯახები გადარჩენისთვის იბრძვიან, ბუნებრივია ისინი თავისი ბედნიერების ძიებაში ტოვებენ ამ ქვეყანას. იმისთვის, რომ ბავშვებს უკეთესი ცხოვრების ძიება საზღვრებს მიღმა აღარ მოუხდეთ, ამისთვის მთელი რიგი რეფორმებია საჭირო. როგორი უნდა იყოს თანამედროვე მოსწავლეზე მორგებული სასკოლო სისტემა და როგორ უნდა იქცეს განათლება 21 საუკუნის მთავარ რესურსად, ამ მიმართულებით საკუთარი გეგმა აქვს კოალიციას ცვლილებისთვის. ბოლოჯაში ნინოს თქვა დეპოზიტი, იმედონ თქვა სიტყვა ყულაბა და მე ვთქვი ცოდნის ყულაბა. კოალიციას უკვე აქვს შემუშავებული სასკოლო სისტემის მოდერნიზაციის გეგმა. ცოდნის ყულაბა ითვალისწინებს, რომ ყველა ბავშვს მისი დაბადების მომენტში ბიუჯეტიდან კონკრეტული რაოდენობის თანხა გამოიღოს, რომელიც შემდგომში მისი სასწავლო მიზნებისთვის დაიხარჯება. ცოდნის ყულაბა, ეს არის ბავშვზე მიბმული საგანმანათლებლო დეპოზიტი, რომლის განკარგვა შესაძლებელი იქნება მხოლოდ საგანმანათლებლო მიზნებისთვის და ის ვერ მოემსახურება ვერცერთ სხვა მიზანს.
განათლებო მიზნები ეს არის სკოლამდელი განათლების მიღება, ზოგადი განათლების მიღება თუ უმაღლესი განათლების მიღება, მაგრამ ამავდროულად ნაშთის არსებობის შემთხვევაში დეპოზიტი და შესაძლებლობა ექნება მშობელს, რომ მისი შვილისთვის უზრუნველყოს ისეთი საგანმანათლებლო მომსახურება, როგორიც არის მაგალითად სპორტული ან სახელოვნებო პროგრამები. ქართული ოცნების მმართველობის მე-12 წელს ქვეყანა უკვე მოსწავლეების განაცისლება. ქვეყნის დატოვების მსურველი მოქალაქეების რიცხვი ყოველდღიურად მატულობს. ოპოზიცია და სამოქალაქო საზოგადოება გამოსავალს 26 ოქტომბრის არჩევნებში ხედავს, რადგან ისრულება, რომელიც მთლიან ქვეყანას უნდა შეეხოს, უპირველესად საგანმანათლებლო სექტორზე აისახება.